თამას ჭილაძე, ელისაბედ ელისაბედ. მონაწილეობენ: ზინა კვერენჩხილაძე, დარეჯან ხარშილაძე, თამარ სხირტლაძე, ლამზირა ჩხეიძე, საზალებანიძე, გიზო სიხარულიძე, ლეო ანთაძე, ლაშა მესხი, აკაკი ხიდაშელი, დავით უფლისაშვილი. რეჟისორი სურაბ კანდელაკი, ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი, მუსიკალური განფორმებელი ლალი სეთურიძე. რადიო დადგმა ჩაწერილია 1990 წელს. ეს უგრე ხელძის ბინაა? დიახ. თუ არ ვწდები, ტელევიზორის ოსტატი უნდა იყოთ. თქვენ დარეკეთ? ერთი კვირაა გელოდებით. იცი, თბილისში რამდენი ტელევიზორია? და ყველა გაფუჭებულია? ზოგი გაფუჭებულია, ზოგიც ფუჭდება. ხელოსანი კი ცოტა. თანაც მანქანა არ ამყავს. სხვები მანქანით დაბრძანდებიან. ერთი მე ვარ უმანქანო. დაბრძანდით. დაისვენეთ, დაღლილი იქნებით. რამდამღალა? ერთი კვირაა ფეხით მოდიხართ. მაგას გირჩევნიათ, ტელევიზორი მაჩვენოთ. აი ტელევიზორი. ეს ტელევიზორია? მე მგონი. არ გამაცინა? ჯერ გენახათ იქნებ. იქნებ, მიქნებ, არ ვიცი. უნდა გამოიცვალოს. იყიდეთ ფერადი ტელევიზორი. თუ ფული არ გაქვთ. რას ამბობთ, ფულის მეტი რა გვაქვს? რა ვუყოთ, რა მოვუხერხოთ, აღარ ვიცით. წაგვლეკა, დაგვახრჩო ამდენმა ფულმა. გვიშველეთ, დაგვეხმარეთ. ცოტა მაინც მოგვაშორეთ. თქვი კიდეც, ამ საქმეში თუ ვინმე გვიშველის, პირველ რიგში ტელევიზორის ოსტატი მეთქი. ფიჭოს, რა ლაპარაკი ცოდნია? ეს ლაპარაკი კი არა, ლაილაია. ხო, ხო, ხო. ეს რა ვნახე? კოლონიის ტელევიზორია. ხეცი ბავშვები ყავთ. რა უქნიათ, რა უწვალებიათ, რა უტრიალებიათ, რა დაუგლეჯიათ. ღმერთი არ აქვს წამთ. თქვენ სად იყავით? ჯო ბავშვებს რა ესმით? უფროსია დამნაშავე. ამის გაკეთება ნამდვილად არ შეიძლება. ერთი ეკრანი აქვს გამოსასვლელი. მეორეც ნათურები. სახელოსნოში მოიტანეთ და იქნებ როგორმე გავაკეთოთ. სპეციალურ ბრიგადას ჩამოვაყალიბებთ. უხერხებთ რამეს ალბათ. თუმცა მეეჭვება კი. რა ვიცი, მაინც მოიტანეთ, ნუ გერიდებათ. რას იზამთ, მარტო თქვენ კი არ ყავთ ბავშვები. კი, მაგრამ ასეთმა ახალგაზრდა ქალმა ოდის მოასწარით გათხოვება? 15 წლისა გავთხოვდი. ძალად გამათხოვეს. მოგიტაცეს ალბათ? ალბათ. ხოდა მოიტანე, დაგეხმარებით. თუ გამოსახულება არ ექნება, ხმას მაინც გაიგონებს. ამისგან ესეც ბევრია. ჩვენი მისამართი ხომ იცით? სამჯერ ვიყავი. ჯო, სამჯერ იყავით და მე ვერ ვნახეთ? რა ვიცი? მე რომ გენახეთ, უსათუოდ წამოყვებოდით. მე დაზარება არ ვიცი. არ უნდა მოგერიდოთ. უნდა მოხვიდეთ და მითხრათ. ბიჭიკო, ხო, მე ბიჭიკო მქვია. ტელევიზორი გამიფუჭდა. ამხანაგურად მომეხმარე. მითუმეტეს რომ მოტაცებული ყოფილხარ. ანუ დაზარალებული. იმ წუთას ავდგები და წამოვალ. ხელში კეფირის ქილაც რომ ეჭიროს, გვერდზე გადავდგამ და წამოყვები. ორი შვილი ყავთ? სამი. ხო, სამიო. კარგი რა. იქნებ გეცადათ, იქნებ როგორმე მაინც. აქ ხელი მომიწერე. მართალია გალოდინეთ, მაგრამ ბოლოს მაინც ხომ მოვედი? დიახ. სოგან მიხვა, პატივს სცე. ის კი ხელსაც არ მოგიწერს. აი აქ. ხო, სუსტად მანდ. შეიძლება ჯვარი დაუსვა. წერა კითხვა არ იცი? არა. დაუსვი, რა უქნა. აი ეგრე. აბა ნახვამდის. თქვენთან აღარ დავრეკო? ჯო, რატომ არ უნდა დარეკო? მე გითხარი? ქვეყანა რეკავს, შენ ვითომ სხვაზე ნაკლები რითახარ. ისე
ჩემი ამხანაგური რჩევა თუ გინდა, გადააგდე ეგ ტელევიზორია თუ რაცხა ჯანდაბა, ახალი იყიდე. აშენდა ქვეყანა. ფული ბევრი მაქვსო, მე რომ მატყუებ, შენ თავი მოატყუე. წერა კითხვა ვერ გისწავლია, არა დაგმირიდე დახა. ო, ბიჭიკო, ბიჭიკო, ბიჭიკო. რარირირამ, რარირირირირარამ. ნინინინინინინინი. ეს ვიღა? უი, ეს ვინ მოსულა? მობრძანდი გენაცვალე. უკვე დაიწყე საკუთარი ეტლით სტუმრად სიარული. ასე პატარა მარტო ვინ გამოგიშვა? ოჩახ? ოჩახ? უკაცრავა, ჩემო ელისაბედ. ზარი დავრეკე და შიშე უბრუნდი. რაღაც დამავიწყდა, მაგრამ თავი რომ მახსოვს, არ გიკვირს. შენი ჭირიმე, ბავში უნდა დაიტოვო საღამომდე. გავმართვი. რა დაგემართა სამსონ? რა მოხდა ასეთი? ეს თაიგული რას მივაწეროთ? რა კარგი მეხაკებია? მოგწოს? თელი ჩემი იმედები მაგ თაიგულზე, ახლა ამით ვაპირებ ჩემი გაქცეული თალიკო შემორიგებას. მანამდე შენ უნდა მიმეხედო ზურიკოს. ზუსტად ამოდენა იყავი ეზოში ეტლით რომ გასეირნედი. 22 წელია გისნო, ბოლოს-ბოლოს გვერდი გორცხორობთ. კარის მეზობლები ვართ. სამსონ, რა საჭირო ამდენი ლაპარაკი? პირველად ხომ არ ვიტოვებ ბავშვს? რა ვიცი, ვეღარავის, ვეღარ ვაგებინებ ვერაფერს. ვთქვათ და მხურვალე და დაუოკებელი ტემპერამენტი მაქვს. ვთქვათ და ბები ამყავდა ზანგი. დაუშვათ მეთქი. ეხ, თუმცა შენ რატომ გეუბნები ამას შენ რაზგერჩი? გაუგებრობის მსხვერპლი ვარ ელისაბედ, გაუგებრობის. აი მაწონი, ზუსტად 2 საათზე მიირთმევს. ახლა ხანჭამა. 2 საათამდე არ გაიღვიძებს. მოშიდება და ტირილს დაიწყებს. როგორც კი შეჭამს, მაშინვე ისევ დაიძინებს. დედისალი კვალია. ერთხელაც 7 საათზე აჭმევ, თუ იქამდე არ მოვედი. ეს კი ქაღალდის საფენებია. თუ შეიძლება, მოკლედ ელისაბედი უნდა დაეხმაროს სამსონს. კი, მაგრამ რა მაგრამ მეც ეგარ მიკვირს. სად მირბოდა, რომ მირბოდა? აი სად მირბოდა, მითხარი. ეკითხა მაინც. ეკითხა მაინც რა მოხდა? არა, არც კი დაინტერესებული, რა დღეში იყო მისი ქმარი ჩავარდნილი. რა მოხდა მაინც ასეთი? ეჭვიანია. ეს ლამაზი მიხაკები სადიშოვე. საბჭოს ქუჩამდე ხომ გაძლევს? საბჭოს ქუჩამდე კი როგორ არა? ეს მიხაკები ჩემო ელისაბედ, ჩვენს მეზობელს სანდროს გამოვართვი. ვის? რას ამბობს სამსონ? სანდრო ხომ გარდაიცვალა, წუხელ პანაშვიძე ვიყავით მე და დედა ჩემი. მართალი ხარ, გარდაიცვალა? კარგადაც მოქცეულ ხართ პანაშვიძე რომ მისულ ხართ? ხო და აბა თუ გარდაიცვალა მიხაკები რაღაც უნდა და სანდროს რა შეჭirdებოდა? ჩავედი და მის ძმიშულს ვთხოვე. უბრალოდ ყრიდნენ და არ გადავაყრებინე, იმდენი აქვს საწაიღონ არიციან. მოაგვდა, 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 მოაგვდა ახალ-ახალი ყვავილები. მე შეგარებოდა იმიტომ თორემ ფული კი არ მენანება. მოკლედ ელისაბედ. ხომ დაიმედებულს მიშებ. ხომ მიმიხედავ ჩემს მომკვიდრეს? ჰა? ჩემს სიცოცხლეს, ჩემს იმედს. ხომ არ ეტყვი უარს მაწონს? ხომ გამოუძლი საფენს? საღამომდე უსათუო დაბრუნდები იცოდე. ესე იგი მაწონი 2 საათზე. ესე რა გეშინია? თვითონ გაგახსენებს, როცა მოშიდება, არ მოერიდება. დედას გავს. ხო, თუ თუმცა ეს უკვე გითხარი. საღამომდე მოასწრებ? რაო? მოასწრებო. საღამომდე შეიძლება პირველი ზოლით შემოვირიო. კაი, აბა კარგად იყავი. პაჩი სამსონიკო ბიზიეს? ა დედა მოხედი? მოედი, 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 მოედი. ამას რას ხედავ? რა გატირებს? იტკინე რამე. აბა მაჩვენე რა იტკინე? დაიღალე. მოდი ბოტასებს გაგხდი. ოე, ო რომ იცოდე ვინ იყო აქ? ვინ იყო? არჩილი შენი საქმრო. ო. რას მეუბნები? კი, მე დავიბარე. მერე? რა მერე? მოგეწონა? მიუხედავად მისი დოქტორობისა, მეტი გეკუთვნის. მაინც რა ზეილაპარაკეთ, რა უთხარი? ნუ გეშინია. არ მithkwams ტელევიზორს რომ ვერ გაშორებ. ღამით ლოგინში რომ კითხულობ, წნიანს რომ არ ჭამ. სულ ტალახში ამოგანგლური რომ დადიხარ. სამაგიეროდ გავიგე რომ ორი ქალიშვილი ყავს. რას ლაპარაკობ? გამოთხოვილები.
ჯერ ვერ გარკვეულან თურმე გრძნობებში. ვერც მისი ცოლი გარკვეულა, უყვარს თუ არა ყოფილი ქმარი და ურეკავს. ახლაც დამირეკეს. კარგი ერთი, ელისაბედ, იცი როგორ მშია. რა გაქვს ატილად? რა გაქვს ეს ჩიხირთმა? ოო, კარგი რა, აღარ შემიძლიანა მომივიდა ყელში. სხვა კერძის გაკეთება არ იცი. мама ჩემს უყვარს ჩიხირთმა. мама შენი რა შუაშია? დღეს ხომ мама ჩემის დღეა. ოჰ. სულ დამავიწყდა. მობრძანდებიან დედაშვილი. ო, мама ჩემი და ბებია ჩემი. არ დაგეკარგოს. მანამდე თუ გინდა ერბო კვერც შეგიწვავ. мама ჩვენი ხელები? წადი ახლა მე დაიბანე. ოჰ, კარგი ერთი. გინდა გაგახარო. რა? ბიჭიკო იყო დღეს აქ. ბიჭიკო? ბიჭიკო ვიღა? ბიჭიკო, ღმერთო ჩემო, ტელევიზორის ხელოსანი ბიჭიკო. მერე გააკეთა? არა. რატო? რამ ხეცი ბავშვები ყოლიათო? არ უნდა ათქმევინო ბიჭიკო ბიძიას ასე. აი, ელისაბედ. თუმცა მე შეიძლება ბიჭიკოს გავყვე ცოლად. მართლა და შენ თუ გათხოვდები, მე რა გავაკეთო აქ? ავდგები და ბიჭიკოს გავყვები, ძალიან მოვეწონე. რას მეუბნები? რატომ გაგიკვირდა? ჩი არა, არა, კი არ გამიკვირდა, გამიხარდა. ბიჭიკო. იქნებ ვეღირსო და ვინმე შეგიყვარდეს, ბიჭიკო. დამცინია რა. ეს კაბა ძალიან გიხდება. მადლობა. პატარა გოგოს გავხარ. ოჰო. ძალიან გიხდება. ისე რა გინდა პატარა გოგოს რომ გავდე? ერთი სული მაქვს როდის გავხდები შენოდენა. ჩემსაც ვერ ვიტან, იმიტომ რომ პატარა ვარ. თუმცა აღარც მე ვარ პატარა, არც პატარა ვარ, არც დიდი, დიდქვაბში არ ეტეო და პატარაში სულ არიყო. თავარია რომ უყვარხარ. კარგი ერთი, უყვარხარ, უყვარხარ, მიყვარხარ, უყვარხარ. თუ ჩემი ხათრი გაქვს, ეგ სიტყვა აღარ გამაგონო. ეჰ, ჩემო კარგებო. დააფასეთ, სანამ ვინმეს უყვარხართ. ორა ბებერი ხარ ელისაბედ, 100 წლის ბებერი. და თუ ცასე ფიქრობს? და თუ ჩემი მეგობარია. ამასთანავე არ დაგავიწყდეთ, და თუ პოეტია. რას მეუბნები? აი შენ მაგალითად. და თუს თუ გაყვებოდი ცოლად? არავითარ შემთხვევაში. მაგრამ საერთოდ მხოლოდ იმ პირობით გავთხოვდები, თუკი ჩემი მომავალი ქმარი დათოს სამუშაო კუთხეს მიუჩენს ჩვენს ბინაში. ოხ, მერტო ჩემო, აბა დარჩენილ ხარ შინაბერად. მე ეგ საკითხი არ მაღელვებ. საერთოდ თუ გაღელვებს რამე? როგორ არა? მე და დათო ფულს ვაგროვებ. რას ველაპარაკები? თარგმნელობითი კოოპერატივის ჩამოყალიბებას ვაპირებთ. უნივერსიტეტი ყველად დავამთავრე. ორია? უი, მე ღმერთო მომკალი, უკვე ორია? სამსონმა ბავშვი დამიტოვა. გააჭირა მაგანაც საქმე. კიდევ გაიქცა ცოლი. შესარიგებლად წავიდა. სულასი არ დარბის. გახსოვს როგორ მიყვარდა? გიშდებოდი. არდა კარგით 15 წლისა ვიყავი. ეს იყო ჩემი პირველი სიყვარული. და მე მგონი უკანასკნელიც. იცი სანდროს ყვავილები წავუღო ცოლს. მიცვალებული ყვავილები. შეხედეთ, შეხედეთ ამ სუნაგს, ამ ღორმუცელას, როგორ ჩაუბუჯავს ბოთლი. რა ხარბაცოს. მეც ასე მაჭმევდი? რა მეკნარ ძიერ მქონდა. ეს იგი ასე ბოთლიდან წოვდი რძეს? დიახ. ასე ბოთლით წოვდი. მატყუარათი? ო, მატყუარათი. მერთო ჩემო, რა დაუნდობლები ხართ. რატომ ვართ მეთქი და უნდობლები? შეგგონია ჩემთვის ყველაფერი დამთავრდა რა? არაფერი აღარ არსებობს ჩემთვის არა? სულელი გგონივა, ბრიყვ, გამოჩერჩეტებული დედაბერია რა? ჭკუაზე გადავწდი ხო? ასე ფიქრობ ხო? აღარც ჩაცმა, აღარც გავ, აღარც თეატრი, არც კინო, აღარც დაფთორდა ოჯემდე ცხოვრება. დედა. დედა. აი, მერტო ჩებო. მართლა გამოსულელდი ხომ იცი? შენ რაღაც ძალიან ხშირად ტირი დღეს. რა შეიძლება საქმე? ნერვები,
იცი რა არის ნერვები ჩემო კარგო. სადმე უნდა წახვიდე დასასვენებლად. ო არ იქნებოდა ცუდი. სადმე ზღვაზე. ზღვაზე. კარგი. სანამ ზღვაზე წახვიდოდე, მითხარი. როგორი იყო мама ახალგაზრდობაში? არიცი ვითომ мама შენი როგორია? ასეთი იყო машинац. და ახლაც ასეთია, სულ არ გამოცვლება. მაგალითად რა უყვარდა? რა უყვარდა? არ ვიცი. ბევრი რამე უყვარდა. ხმამაღლა იჩინოდა ხოლმე. ხმამაღლა? ოჰო, ხმამაღლა ზოგჯერ ისე გაიჩინებდა, გული გამისკდებოდა. ვუწყრებოდი ასე, ნუ იჩინი მეთქი, გაგიგონია? არც მე და არც შენ სიცილი არ ვიცით. ხო სწორია? მე თუ გავარ мамას. მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცინი. შენ? არა, სულ არ გავხარ. დედა. აი, რას გადამეკიდე ელისაბეთ, რა გინდა? მოგონდი ცოდე სიმართლე მითხარი. კი ბატონო. შენ თუ გიყვარდა мама ჩემი? მითხარი, გიყვარდა თუ არა? ვინ? გისმენთ? არა, სხვაგან მოხდით. ვინ იყო? შეეშალათ. გისმენთ? ო, გამარჯობა. ბებია. მომელოცავს. რა გამიხარდება? რა ვიცი, შენი ნახვა. მართლა რა გამიხარდება? ალბათ ციყვი. არა, ნამდვილი კი არა, კანფეტი. სხვა? არ ვიცი, მეთქი ხო გითხარი. კარგი დროებით, გელოდებით. ზოგჯერ გული გადამიქანდება. თითქოს რაღაც დამაბარეს, მე კი აღარ მახსოვს. რა დაგაბარეს, ვისთან? თუნდაც შენთან. არა და ძალიან მნიშვნელოვანია ყველასათვის, მე კი აღარ მახსოვს. ვინ დაგაბარა? არც ეგ მახსოვს. შეხედე როგორი ცინის. ერთი შეხედე. რა თავხედურად იკრიჭება. ჩამს და თანი ცინის. ბებია ჩემს, რაც არ უნდა უთხრა, მაინც შოკოლადს მომიტანს. რა გიხარია, გენაცვალე? მალე მოვა მამიკო. დედიკოსთან ერთად. გაიცინე? გაიცინე? გაიცინე. ნელა ბიჭო, არ დაიხრჩო. რა იყო ლევან, შეგეშინდა? ძალიან შემეშინდა, ბაო. მაპატი. სანამ ჩემი ცოლი იყავი, რატომ არ მაშინებდი ას? შენი ცოლი რომ ვიყავი, ვითომ სადილის კეთებას გიშლიდი, რაღაც არ მახსოვს. ზეითუნის ზეთი ხომ არ გაქვს შემთხვევით ვერ უნახე. წარმოიდგინე მაქვს. კარადაში უნდა გენახა ქემთაროზე. ვერ უყურებ ბაოს, ცოდნია. დიახ. ელისაბედმა მოიტანა ამას წინათ. დედა, мама, სტუმრები მოვიდნენ. ოჰო. ხლა უკვე ნამდვილი სალათა გამოვა. მათიკოს გარდა სხვა ვინ ყავს სტუმრად? ვინდა ჩემი და მისი ქმარი. ერთი ჩემი ნაცნობია. არჩილი. რა, არჩილს იცნობ? მე და არჩილის ხოთა შორის ერთ კლასში ვსწავლობდით. ერთხელაც არ წამოგცდენია. არც იმას უთქვამს? არა, არც იმას უთქვამს. ისე კაცმა რომ თქვას. უცნაური კია ნამდვილად. რა არის უცნაური? ყველამ რომ ერთხეს მოიყარეთ თავი. რეგაციებს. ვიტირო? ეს შემთხვევით მოხდა. მაგალითად, არჩილ სრულებით არ ველოდი. არა, უმჯობესია იცინ. ჰო, და ვიცინ. ისე ბარემ ნინოც მოგეყვანა და მართლაც ყველანი, ანუ როგორც იტყვიან, სრული შემადგენლობით ვიქნებოდით. ხო. ნინო გვაკლია.
წამოგეყვანა მერე. ვითომ რა მოხდებოდა? არაფერი. რასაკვირველი, არაფერიც არ მოხდებოდა. როგორც გავიგეთ, სულად ერთავ მართალია? თბილისში რა დაიმალება? მიპასუხე, მართალია თუ არა? რა დროს ჩემი ცოლი შერთვა? ეგ არასოდეს არ არის გვიან. ნინო კერძების კეთებას არ განებებს? ახლოს არ მაკარებს. რატომ? ვერაფრით გავაგებინე ჩემი ხელით გაკეთებული კერძები რომ მიყვარს. ხო არ ვეტყვიშე რომ დამაჩვიე საჭმელების კეთებას? არა, საყვედურთ არ გეუბნები პირიქით. ამისთვის გულწრფელად მადლობელი ვარ შენი. აქ რომ მოდივარ გული პირდაპირ სამზარეულოსკენ გამიწევს ხოლმე. შეიძლება თამამად ითქვას, ამ სახლში ყველაზე კარგი დრო სამზარეულოში მაქვს გატარებული. ეკოპლებიანი ჯამი რა უყავი? გატყდა. რას მეუბნე? როგორ მეწინა? მე გამიტყდა შემთხვევით. სულ ამას გეუბნებოდი და უდევარი ხარ მეთქი არ გჯეროდა და აბატონ, ვიცოდი რომ გეწყინებოდა. დაიღო, დაიღო რაღაცა. იგი რა გამახსენდა? ა ხელი სათხოვნელად რომ მოხედი აქ პირველად როიალივით შემოგიტანეს ახალგებმა ოთახში. შავი კოსტუმი, შავი ბაფტა, შავი ფეხსაცმელი. მიჭერდა ცხოთაშურის ძალიან. ვიღაცამ შეგაცდინა თორემ შენ ასე სასაცილო არ ჩაიცვამდი. ეს როიალი რამ გაგახსენა? ო, როიალივით. როიალივით შემოგიტანეს სწორედ. და მაინც ის დროს ჯობდა. ოჰო. ახალგაზრდები ვიყავით. მამას შენი ცოცხალი იყო. იმან მოისურვა გვეცხოვრა. იმან კი არა. შენ არ მიატოვე. უნდა მიმეტოვებინა? მაგას არ გეუბნები. მერე ეს კარგია თუ ცუდი? ელისაბედი რომ გაჩნდა როგორ გაიხარა. მინდოდა ელისაბედსაც დამახსოვრებოდა. შვიათი ადამიანი იყო. როგორ გაუხარდა ელისაბედი რომ დავარქვით ბავშვს. დედა ჩემი სიკვდილმა გატეხა, თორემ ახლაც ცოცხალი იქნებოდა. ვერ გაძლო უიმისოდ. ხო. ვერ გაძლო. რა მაგის პასუხია და ახლა რომ მოგვარდე და გაკოცო. იყვირე? რა თქვი? მომვარდე და მაკოცო? ვიყვირებ კი არა, ქვეყანას შეგიყრი. მაშინ მოიხსენი წინსაფარი და წამდე. ვითომ ჩემი წინსაფარი გაღელვებს ასე. ვითომ შენ არ გინდა ჩემი გოცნა? იცი ვინ მოკდა? ხო. მეორე სართულზე რომ ცხოვრობდა, სანდრო თუ გახსოვს? მოსკვიჩი რომ ყავდა? ხო, ხო. აი, რას მეუბნები? საბურავები დააძრეს ერთხელ და ასევე დარჩა აგურებზე შეყენებული. ყავდა ვინმე? არავინ. საწყალი. ბაო. ხომ ცხოვრობდით მე და შენ ერთად? თუ თამესის მრა. როგორ არა? ნამდვილად ვცხოვრობდით. თანაც სულ ასე ტკბილად. მერე რა მოხდა? რა დაგვემართა? რა ვიცი? რა ვიცი? შემოვიდა. კუთხეში დაჭდა. ფეხი ფეხზე გადაიდო. და გულხელი დაიკრიბა. არც კი მახსოვს ის კამი ადრეც თუ იქ იდგა. შეიძლება საგანგებოდაც მისთვის დადგეს კართან, საიდანაც მთელი ჩვენი ლაბორატორია, ანუ როგორც ჩვენ ვეძახდით, სამხეცე მოჩანდა. უნდა ნახო რა ნევროსტენიკი თაგვები ყავს, ასე რომ შენ ძალიან უმეტიჩრობ შენი ნევროზით. იჯდა გულხელ დაკრეფილი და მე მიყურებდა. მე ჩემთვის რაღაცას ვწერდი. ყოველთვის ვგრძნობ როცა მიყურებე. თავი ავწიე და შევხედე. თვალი არ მოუშორებია. სახე არ შეცვლია.
ასე გავიცანი არჩილი. მე რატომ მიყვები ამას? ისე. აი რა მომიტანა ჩემმა ძვირფასმა ბებიამ. მე-18 საუკუნისაა, უბრალო არ გეგონოს. რა შვებით ახლა, გველოდებიან სირცხვილია. საათი კი არა, გუგულის გალია. გამოხტება და დაიძახებს. გუგუ, გუგუ. მაგრამ არ მუშაობს. მე ციყვიმ თხოვე, ბებიამ კი გუგული მომიყვანა. გუგული დაახლოებით ციყვია. დიდი მადლობა, ბებიკო. რა ვარ მუშაობს, მაგას ყურადღებას ნუ მეაქცევ. რაც თავი მახსოვს, სულ ასე იყო. არავის უთქვამს, რატომ არ მუშაობს. არც ხელოსანთან წაგვიღია. დროს ყველა საათი აჩვენებს, ამას სხვა დანიშნულება აქვს. შეხედავ, გაგახსენდება რომ არსებობდა სხვა დრო, სხვა ხალხი. ხო მართალია ბაო. მართალს ბრძანებთ დედა. ასე რომ გუგუ, ხო? გუგუ. სტუმრები მივატოვეთ სირცხვილი. ეს საათი აი აქიდოს, კარადის თავზე, დროებით. ბაო, შენმა დაიკომ სიცილით დაგხოცა ისეთ კარგუნებაზეა. ძალიან მღიარული გოგოა, ძალიან. შოთიკოს ბრალია. ისიანე ბივრებს ვითომ მაგისმეც ცოლი არ ყავდეს. ნურას ბავშვობაში ხერხემლის გამრუდება ჰქონდა. ა? თუმცა ეს ბევრჯერ მეთქვამს. მე მაგალითად პირველად მესმის. მართლა? ხო? მთელი ბავშვობა და მერეც კარგი ხნის განმავლობაში ევპატორიის რომელიღაც სანატორიუმში გაატარა ხეიბარ გაავებულ თითქმის გამხეცებულ ბავშვებს შორის. მერე როცა გამოჯამრთელდა, ძალიან გაუჭირდა, შეჩვეულდა ჩვეულებრივ ადამიანურ ცხოვრებას, მოკლედ მაიმუნივით იყო. ახლა მის ქმარს რომ ხკითხო, მაგაზე ლამაზი, მაგაზე ჭკვიანი და მაგაზე დარბაისელი გალი არ დადის ქვეყანაზე. აი, სიყვარული ბრმაო, ამბობენ. მართალი ბრძანდებით დედა. ხელის გულზე ატარებს, აღმერთებს. კი, კი, ძალიან მხიარული გოგოა. ო, როგორი დიდებული სალათა გაუკეთებია ლევანს, მარტო შეხედვა ერთ რამეთ აღირს. მოდი, მე წავიღებ ამ სალათას. ელიზაბეთ, წავიდეთ, წამომყევი. რა იყო? რა იყო? რა უცნაური ქორწილია. პირველი ქმარი და დედამთილი მაყრებად. გონი ჯერ არც ერთ ქალს არ ყოლია. ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგონია. ყოჩახ, ბაო, ყოჩახ. აბა შენ რა გეგონა? ყოჩახ. იცი ნამდვილად უცნაური რა არის? გითხრამ? მითხარი. ნამდვილად უცნაური ის არის, რომ შენ ასე სხვანაირად ლაპარაკობ. მაინც? როგორ ლაპარაკობ? თითქოს რაღაცას ნანობდე. ერას უნდა ნანობდე მაინც. მე რა ვიცი, ეგ შენს თავს კითხე. მე და შენ ყველაფერი გქონდა გარდა როგორ გითხრა? ამაზე ხშირად ვფიქრობ ხოლმე. მოკლედ ბედნიერები არ ვიყავით. არც მე და არც შენ. ადამიანს კი უიმისოდ გაძლება არ შეუძლია. ვითომ ვინმე მიცოდეს რა არის ბედნიერება? მე პირადად მაშინ ნამდვილად არ ვიცოდი. ახლა კი ვიცი. აი მე არ ვიცი და სიმართლე რომ გითხრა, არც მჭირდება. ბედნიერება სიმშვიდე ყოფილა, შენც გჭირდება, როგორ არ გჭირდება? ოღონდ გრცხვენია ამის აღიარება. ახლა ბევრი რამ ის გრცხვენია. არადა ის ბევრი რამ აუცილებელი ადამიანური ცხოვრებისათვის. მაგალითად გრცხვენია ბედნიერების, სიყვარულის, გრცხვენია ერთგულების, თანაგრძნობის, სათნოების, თავდადების. თითქოს ყველაფერი ეს წარსულს ჩაბარდა, უფრო სწორად დაძველდა. ადამიანისათვის კი აუცილებელია ბედნიერი იყოს, უყვარდეს, ვიღაცას თანაუგრძნობდეს. ახალი ბედნიერების, ახალი სიყვარულის გამოგონება არ შეიძლება. ზოგი მაინც იგონებს ბედნიერებას, ტყუილებისაგან აკოწიწებს, იჯერებს ბედნიერი ვარო, მაგრამ მალე ხდება, რომ თურმე მწარე ცდება. ნამდვილსა და ტყუილ ბედნიერებას ერთი საერთო ნაკლი აქვს. არ შეიძლება მარადიული იყოს. თუმცა რა აზრი აქვს ბედნიერება მარადიულია თუ წუთიერი, თუ კი ნამდვილი არ არის? სასწრაფოს რომ გამოვიძახებდი, არც გამომხედავდი ხოლმე.
იმიტომ რომ გეჩვენებოდა ცუდად ვარო. მეც მომაწეინე. არა. იმიტომ რომ გული მქონდა ნერვები. უმსგავსობას ვერ ვიტანდი. რასაც ხვები ყურადღებასაც კი არ აქცევდნენ. ხო. შვიდათ. აუღელვებლად პირუტყდებოდით. ნუ აჭარბებ. მე ვაჭარბებ? დიახ. მე გულის ხეთქვით უშველით იმაგას. რატომ განგაშს არ ტეხთი, თუ კი ამას ამჩნევთ? მარტო შინ ლოგინში გემართებოდა სიმართლის თქმის შემოტევა. ნუ გეშინია. ამ საქმეში მარტო არ ახარ. უმრავლესობას ეს ავადმყოფობა ჭირს. მე შენ უფრო თქვი. გითხრა? მითხარი. მე შენ უფრო მაგარი მეგონე. შენ კი ხელებს უკოცნიდი აქ თანს. ღამის ნემს რო გიკეთებდა, ფანჯრიდან გადახტომა გინდოდა. რაიმე იდეისათვის კი არა, ელემენტარული ნევროზული შემოტევის გამო. იმაზე რატომ არ გიფიქრია? ბოროტება იმიტომ არის ძლიერი, რომ ჩვენა ვართ სუსტები. მომეცი სიგარეტი. გამაბრაზე. ადამიანს ყურადღება და მზრუნველობა ჭირდება. დიახ. ადამიანები ვერ ძლებენ უერთმანეთოთ. ვიღაცას ხომ უნდა შესჩივლო, ტკივაო. პასუხად ვიღაცამ ტყუილად ხომ მაინც უნდა შეიცხადოს, ყასიტად მაინც ხომ უნდა გადააქნიოს თავი. შენ წერალი ხარ, თანაც კარგი. შენი საქმე წერა. დიდი მადლობა შეხსენებისათვის. ეგრო მაინც თანამდვილობით ვიცოდე. შენ კი ვითომც არაფერი, ვითომც ნევროზიანი თაგვი ვიყავი. ოხ, მერდო ჩემო. თუმცა უკაცრავად ნამდვილად განდიდების მანივი თავარ შეპყრობილი სადმე და სად? სადის თაგვი? შენი საფიქრალი, შენი სალოლიარებელი. მერთო რა გეშველება. რატომ ამბობ მაგას? ისე. მაინც თაგვზე ეჭვიანობ? ხო, თაგვზე. თაგვზე, თაგვზეც. გეჩვენებოდა. გასაგებია. გეჩვენებოდა ყველაფერი. ისიც მეჩვენებოდა ერთხელ ღამის ამ საათზე, რომ წამოხტი, ჩაიჩვიდა სადღაც წახვედი. ფანჯრიდან გიყურებდი, როგორ ჩაჯექი მანქანაში. სად? წაწახვედი იმ შუა ღამისას. მერდა ჩემო. ხომ არასოდეს მიკითხავს? ახლა ხომ აღარაფერი მნიშვნელობა აღარ აქვს. ახლა მაინც მითხარი სიმართლე. მითხარი საწახვედი. მითხარი. ლევა. ლევა. ბერტები. მათიკოსთან ავდიოდი ხოლმე. იმიტომ რომ იმასაც არ ეძინა. იმიტომ რომ ჩემი დანახვა შუაღამისას მარტო მათიკოს გავხარდებოდა. ისიც ხომ მარტო იყო ჩემსავით. პაციენტი და თან შვილისა და შვილებზე მიყვებოდა. შენ კი მოკლედ ვიტანჩებოდი და ვერ გიტანდი. ვიცი. ჰო, ბერდები. ბერდები, ბერდები. მითხარ? გითხრა? არ შემეძლო. აღარ შემეძლო შენი უმწეობის ყურება. ძალიან წვალობდი. იცი? ადამიანს რა კლავს? აუსრულებელი ოცნებები მეტი არაფერი. ოცნება თუ არ ასრულდა, ისე გაიზრდება, რომ გულს გაგიხეთქავს. აი მე მაგალითად რაზე ოცნებობდი? სასაცილოც კი ასათქმელად. მინდოდა ველოსიპედი წავსულიყავი ქალაქ გარეთ. ეს იყო და ეს. მხარზე თოფი გადამეკიდა, ვითომ სანადიროთ მივდიოდი. ესეც ვერავისრულე. თუმცა ველოსიპედიც ვიყიდე და თოფიც,
მაგრამ ვერც ველოსიპედის ტარება ვისწავლე და ვერც თოფის სროლა. წარმოგიდგენია, სხვა ოცნებებზე რაღა უნდა ვთქვა. ველოსიპედით შორს ვერ წახვალ. შენ გონია თოფით მოკლავ რამეს? მაგრამ ჯანმრთელობის მხრივ აშკარად ხომ უკეთესად? ხო, კარგად ვარ, უკეთესად. მაგრამ რა მაგრამ? რა მაგრამ? რატომ გაჩუმდი? განაგრძე. უშენოდ დავრჩი. რაო? უყურადღებობა მოგენატრა? შენ წარმოიდგინე მომენატრა. დედაშენ მარ გაიგოს, თორემ გაჩვენებს მონატრება. სულ წყვილად გძულს დედაჩემი. ძულს? რა ქნას, შვილი უყვარს. რატომ უნდა მძულდეს? ეგანა ეს საკვირველია, შვილი უყვარს. შენ მაინც შენსაც ამბობ. სხვა არავინა ყავს ჩემს მეტი. ხო და ახლა მთლიანად მისი ხარ. ბიჭო ვისი ხარ მალხაზი და ურჩი დედაშენსაო. ხო და ურჩი კიდეც. წამოგავიდეთ სტუმრებთან, სერცხვილია. შენ წადი. მე ცოტა ხანს დავრჩი, წადი. არაქშია? არა. აღარმშია. მეც მინდოდა ვინმეს ნამდვილად. აი ისე როგორც წიგნებში ავყარებოდი. მინდოდა კი არა ჩემთვის აუცილებელი იყო იმის ცოდნა, რომ ვიღაცას ვუყვარვარ. ქალის სხვანაირად ვერ გაძლებს. უნდა შეეროდეს. უნდა შეეროდეს, რომ ვიღაცას უყვარს, თორემ ისე წონასწორობას ვერ შეინარჩუნებს. სადმე წაიფორხილებს უსათუოდ. ამას წინათ ბავშთა სამყაროში თოჯინა ვნახე. შენ მიგამსგავსე. ვიყიდე და ჩემსაწოლთან ნათურის აფაშურზე ჩამოვკიდე. ასე გახდი ისევ ჩემი ოთახის მუდმივი ბინადარი. მომწონდა, როცა გამოვიხედავდი და შენ სახეს დავინახავდი, ნათურას მაღლა ავწევდი და მაშინ შენი უზარმაზარი ჩრდილი შეშლილივით დაძრწოდა ოთახში. იცი? მიხაროდა იმაზე ფიქრი, რომ იტანჯებოდი. ადამიანი ეტყობა ოცნებაში ცხოვრობს ნამდვილად. გინდოდა რომ მე მყარებოდი? ხო? უცნაური. შენ გგონია სულ ერთი ავის უყარხარ? დავიბენი? ან არაფერი არ მისმის? ანდა? ანდა მე ვაფრენ. ბაო, იცი რომ ნინო ტყუილია. იცი რომ ნინო ჩემი მოგონილია. იცი რომ არავითარი ნინო არ არსებობს. არ არსებობს, არ არსებობს. მე მოვიგონე, ტყუილია. ნინო არ არსებობს. ლევან, რატომ დამიჩოკე? ადექი ახლავე, ადექი, რა შვები, ადექი მეთქი. მე ვიცოდი. ვიცოდი. რა იცოდი? ვინ გითხრა? ის უნდა ეთქვა. ის ვიცოდი. მართალი ხარ. ადამიანი ოცნებაში ცხოვრობს ალბათ ნამდვილად. ხო. არავითარი ნინო არ არსებობს. ჩემი ფანტაზიის ნაყოფია. მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის. იცი ლევან, შენ ზედმეტად კეთილი კაცი ხარ. ოჰო. ხო, ზედმეტად კეთილი. რას ნიშნავს ზედმეტად კეთილი? მე არ მიყვარს კეთილი ადამიანები. იმიტომ რომ თვითონ კეთილი ხარ. ოღონდ ერთ რამეს გეტყვი და არ გეწყინოს. სიკეთე და სუსტინების ყოფა ერთად საშინელება. თუ კეთილი ხარ, ძლიერი ნების ყოფაც უნდა გქონდეს, თორემ ბევრს დაღუპავ შენი სიკეთით. დედა, იცი ბიჭიკო მოვიდა. ბიჭიკო ვინ არის? აღარ გახსოვს.
ტელევიზორის გამკეთებელი? ეტყობა ძალიან შევეცოდეთ. რა დროს ტელევიზორი, ელისაბედ? გავუშვა? არა, არა, რას ამბობ, პირიქით, ხელი ჩასჭიდე, თოკით დააბი, დაასვი, ასადილე, პატივი ეცი. მაგის გაშვება როგორ შეიძლება? თანაც თავისით მოვიდა ჩემი ხათრით. მით უმეტეს, წავალ სტუმრებს მივხედავ. თქვენც წამოდით, გესმის ლევან? მამა, არ მოდიხარ? აი, აი, მოვდივარ, მოვდივარ. იჩხუბეთ? რატო უნდა გეჩხუბა? იცი, დედან არამ შამპანი ურდალია. რას მეუბნე? აბა. რა გვეშველება ახლა? არაფერი, დავიღუპეთ. იცი, დედაშენმა მითხრა, თურმე მე ზედმეტად კეთილი ყოფილვარ. შენ? ხო, მე, მე. კი, მაგრამ ზედმეტად კეთილი რას ნიშნავს? ძიარჩილს უნდა ვკითხო. რა უნდა ვკითხო ძიარჩილს? რას ნიშნავს ზედმეტად კეთილი? შენ ძიარჩილს იცნობ? კი, ვიცნობ. მერე? რა მერე? როგორი კაცია ძიარჩილი? როგორია და როგორ გითხრა? მოკლედ ჰომო საპიენსია. რამდენჯერაც არ გიკითხე, სამზარეულოშია უმითხრეს. გასაკეთებ აქ. რატომ არ გამოდიხარ? როდის გახდი ასეთი კულინარი? გამარჯობა, ლევან. არჩილ. სწორედ ამ წუთას ვაპირებდი წამოსვლას. როგორ ახარ? ქუჩაში რომ შემხვედროდი, ვერც გიცნობდი ალბათ. 40 წელი ალბათ რაც არ მინახი ხარ. ო, თითქმის. 40 წელი, წარმოგიდგენია. შეიძლება აქ ჩამოვჭდე. როგორ არ შეიძლება? ზოგი ამდენს ვერც ცოცხლობს. მე დრო მთხოვითავა. ამდილად შემთხოვითავა. რა ჩემი საქმეა? მომისმინე. მოდი მაღაზიანო ვილაპარაკეთ. განა არ ვიცი რომ ჩემი გულისთვის არ გამოდიხარ ამ ბუნკერიდან. შენია ჩემთვის ადვილია ამაზე ლაპარაკი. მე რა თქმა უნდა ვიცოდი ყველაფერი, მაგრამ ხომ ხდება? ახლო მეგობრებსაც ემართებათ ხოლმე. განუღრემ მეგობრებს. ამდენსაც გინდა, იმდენს დაგისახელებ. სისულელი ამაზე ფიქრიც კი. მე სრულებით არ გადანაშაულებ. მით უმეტეს რომ არც უფლება მაქვს. მაგას მოიტყვი. უფლება რა შუაშია? ხომ არსებობს კიდევ რაღაც, აი თუნდაც ყველასგან დავიწყებული სინდისი. მართალი ხარ. სინდისი რაც ადამიანს მხეცისგან ასხვავებს, მეტი კი არაფერი. სინდისი. საშინელება ეს სინდისის კენჯნა. მართალი ხარ, საშინელება. იმიტომ არის ადამიანი ყველაზე ძლიერი ცხოველი, რომ ამასაც უძლებს. ლომი სინდისმა თუ შეაწუხა, ანტილოპა რატომ შევჭამეო? დაიღუპება. შენი თქმით გამოდის, რომ სინდისი სისუსტე ყოფილა. ლომისთვის, რა თქმა უნდა, ლომისთვის. მაინც რა არის სინდისი, როგორ გონია? სინდისია ის, რაც მე და შენ არ გაგვაჩნი. აბა, ლომები ვყოფილვართ. ლომები, ლომები. მოკლედ არავის ბრალი არ არის. ბაო, საერთოდ არც კი უნდა გაიგოს. მართლაც რატომ უნდა გაიგოს, რა საჭირო? კარგი, კარგი, გვიყოფ ამაზე ლაპარაკი. კი, მაგრამ რა არ უნდა გაიგოს? ისევ თქვი. მაინც? ისე მე დავუმალე რომ გიცნობდი. აჰა. მე კი უთხარი. თუმცა ამას რა მნიშვნელობა აქვს? არაფერი. ისე აქეთ რომ მოვდივედი მის შემხდა ქუჩაში. ჰა. წრიპა. წრიპა? ო, კარლოს ილაგაძე. აჰა. ჩემს გვერდით რომ იჯდა, არ გასწოს. წრიპა, წრიპა, წრიპა. აჰა. როგორ არ მახსოვს, რაო? მანქანა გამიშერა. ტელეფონიანი შავი ვოლგა. ო, აი შენ წრიპა ეძახე, ეგ დიდი კაცია ახლა. სად მუშაობს? ვერ კითხე. აჰა, არ ჩავჯექი მანქანაში, ფეხით მინდა დაგავლა. ეგ თქვენ დარჩით გახლავთ ჩემო ბატონო, ასე რომ ნუ ეხუმრებით წრიპას. თქვენ დარჩით? ასეთი თანამდებობაც არსებობს? არ გაგიგია? არა, ეტყობა ახალია. არა, საკმაოდ ძველია. თქვენ დარჩით, თქვენ დარჩით ის თანამშრომელია უფროსი თათბირის მერე რომ იტოვებს. აბა, მართლა დიდი კაცი გამხდარა. ორა კარგი საზოგადოება შეყრილა აქ. მეც მომაწევინეთ რა სიგარეტი. ა?
აი ჩვენი ანტილოპაც მოვიდა. რაო? ანტილოპაო? ეს როგორ გავიგო? კათინაურია? რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. არაფერს, არაფერს. კი, მაგრამ რატომ გაჩუმდით? ხელი ხომ არ შეგიშალეთ? არაფერი. ის ლაპარაკობთ. ეი, ლაპარაკეთ მერე. მე მიყვარს ჭკვიანი ხალხის მოსმენა. უჰუჰუ. ჭკვიანი ხალხის მოსმენა. ეს ისეთი შუათია ჩვენს დროში. უცნაური სიზმარი ვნახე წუხელის თითქოს სოფელში ყანას თხნით. გეცხოვროს მაინც როდისმე სოფლად. მერე რა? თუნდაც მაგიტომაც რაღაცას ნიშნავს ეს სიზმარი. მე მგონი ფესვები აქვს ტკივდა. მერე? ეს სასაცილოა? თქვენს თავზე რატომ არ გეცინებათ? ჩვენს თავზე რატომ დაგვეცინებოდეს? ო, შენ და არჩილს რატომ არ გეცინებათ თქვენს თავზე? რატომ უნდა გვეცინებოდეს მე? აი, მე კი მეცინება. მე? გითხარი მაინც რატომ მეცინება? არა, არ ვიცი, ღმერთმანი არ ვიცი, მეცინება კი. რაღაც აირ დაირია ყველაფერი. მე ამიტომ გეცინება. ამიტომ. თუმცა მართალი ხარ. ამ წუთას ჩემსა და არჩილზე უფრო სასაცილო ადამიანები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არ არსებობენ. შენ ტყუილად არ გაგეცინება, ბაო. ეთყობა მართლა ვიმსახურებ სიცილს. უბრალოდ ორი სასაცილო კაცის შეხვდა ერთმანეთს. ერთს უკვე აღარავითარი უფლება არ აქვს ამ სახლში, მეორეს კი ჯერ არ აქვს არავითარი უფლება. ამიტომაც შედვართ სამზარეულოში ემიგრანტ თავრობასთან. არა, არა. მაგიტომ არ მეცინება. თუმცა კარგად კი ხუმრე. გვითხარ იქნებ ჩვენს გაგვეცინოს ბატონო, მარტო სიცილი მორიდებით რომ თქვა, ეგოიზმია ჩემოწიფას. ვიცი მეთქი ხომ გითხარი. ნამდვილად არ ვიცი. ისე რაღაცა კი ხდება ჩვენს თავს. და ამიტომ გეცინება. შეიძლება, შეიძლება ამიტომაც. რამ 7-დან 9-ად ხართ? აბა როგორ უნდა ვისხდეთ ელისაბეთ? რამ 7-დან ლაპარაკობთ? ამინდოდ რა მომარბეინეთ? წავსულიყავ შე? ტელევიზორი არ მაქვს თუ რა? ამას კი არ გავს. ფიჩიკო მართლაც რა გრჯიდა. ხელი ხომ მოგიწერე ქაღალდზე. რაღამ მოგიყვანა. ზე გამიგვერს. მოდი ჯერ ისადილე და მერე გააგრძელე მუშაობა. თუ აღარ შორდები. ეთყობა ძალიან საინტერესო სამუშაოა. რა თქვი? ისადილე მეთქი. არმში. არმშია და არაფერი არ მინდა საერთოდ. კარგი, კარგი, ნუ ბრაზობ. ამან კიდე სამი შვილი მყავსო. კარგით რა. ამდენი ტყუილი არ მოგვეზრდათ? სამი კი არა, ესენი ვისაც უყურებ, ყველა ჩემი შვილია. როგორ არა, როგორ არა. არა გჯერა? რას ქვი არმჯერა? ჯერა და მერე ეგრე? ბაო, მოდი აქ. რა გინდა ელისაბეთ? ხომ ხარ შენ ჩემი შვილი? რა საკვირველია? ახლაც არ ჯერა? ხომ გითხარი მჯერა მეთქი? აი ეს ბებერი ქალიც შენი შვილია რა? ალბათ თან ნაბოლარ. შენ წარმოიდგინე მართლაც ასეა. ოჯახ ბიჭიკო როგორ გამოიცანი? თანაც ნაბოლარა. мама, ქალბატონ მათიკოს ლიმონადი დაუსხა. არა, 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 არ მინდა, გმადლობ. ქალბატონო მათიკო. თქვენი ვაჟი როგორ გძანდება? კარგად, კარგად, გმადლობ. თუმცა რა კითხვა უნდა? სულ დედა და დედა, სულ დედა და დედა. სულ ესაკერია პირს. მეტი სიტყვა აღარ იცის. დღეში რამდენჯერ უნდა დამირეკოს? რამე ხომ არ გჭირდებაო? რა უნდა მჭირდებოდეს? შენ თავს მიხედე მეთქი ვეუბნები. მაინც რეკავს. რეკავს და რეკავს. რეკავს და რეკავს. კახა და მამუკა როგორ არიან? ხომ არ მეშლება თქვენი შვილიშვილების სახელები? ენაცვალოს ბებო. კახა 15-ისაა უკვე. მამუკა 13-ის. აბა უკვე ვაშკაცები ყოფილან. ისინი სულ ბებოს გაიძახიან. სულ ტელეფონზე არიან ჩამოკიდებულები. ვიცი, გვარზე ხტისო.
ბიჭო, დამანებეთ თავი მეთქი ვეუბნები. სწავლაზე იფიქრეთ. სწავლაზე იფიქრეთ. სწავლაზე მეთქი. ვინ გისმენს? რაც უფრო ვერდები, ოღონდ ნუ გაგეცინებათ. ერთხელ მგონი ლევანსაც კი უთხარი. ასე მგონია, მთავარი რაღაც მავიწყდება მეთქი. მეც ასე მგონია. ჰა? თავარი რაღაც მავიწყდება, ენაზე მადგას და ვერ მithkwams. ელისაბეთ, გვაცელი ლაპარაკი. მაგალითად აი მსოფლიოს 7 საოცრება აღარ მახსოვს. მეც არ ვთქვი მათიკოს მართლაც რაღაც ავიწყდება მეთქი. მე გარასოდეს არ ვიცოდი. ისევე როგორც გამრავლების ტაბულა. საერთოდ არასოდეს დაინტერესებულა ასეთი ზღაპრები. აი მე კი ვიცოდი და დამავიწყდა. მახსოვს მხოლოდ სემირამიდას ბაღი. ეს კი ძალიან ცუდია. ბაღი ხომ სამოთხეს ნიშნავს. სემირამიდას ბაღი, ეგვიპტური პირამიდები, ზევსის ქანდაკება. ფიდიასის ზევსის ქანდაკება. აჰა. როდოსელი კოლოსი. აჰა. არტემიდეს ტაძარი. არტემიდეს ტაძარი მეტი აღარ მახსოვს. ეგ რამდენია? 5. ალექსანდრიის შუქურა თქვი? არა, არ მithkwams. ესეც 6. ალექსანდრიის შუქურა. აბა მე7 საოცრება ვის ახსოვს? მე7 საოცრება მიკარნახეთ? მე კი ყველა დამავიწყდა. ბაღის გარდა. აი, მარემ კუბიკებიც მოგვეტანა და პატარა სახლიც აგვეშენა. რამინდა და ჭირიმე პატარა სახლი? სახლობანას ვითამაშებ. შოთიკო, სულ სახლობანას არ თამაშობთ მე და შენ? აბა ყავა ვისაც უნდა ხელი ასწიოს. მაგას ჯობია? შამპანური დამისხას ვინმე? ელისაბედ, მე ჩაი მომიტანე შენს გაზრდას. ახლა ვემოგართმევ ჩაის. ბატონო არჩილ, თქვენ რას მიირთმევ? ჩაის თუ ყავას? სულ ერთია. мама შენ? ჩემთვისაც სულ ერთია. უიმე. კი, მაგრამ გამაგიჟებს რა ეს ხალხი. შამპანური, ხომ უნდა დალიოს ვიღაცა? სემირამიდა, ზევსი, კოლოსი, არტემიდე, შუქურა, პირამიდა. ეს ტორტი ყველამ უნდა გასინჯოს, დედა ჩემის გამომცხარია. რას ამბობ ელისაბედ? ბაუმ ტორტი გამოაცხო? ელისაბედ. რა იყო დე? ეს ტორტი და საერთოდ ყველა ნამცხვარი, რასაც სუფრაზე ხედავთ, ელისაბედმა იყიდა კოოპერატივში. ბიჭიკო, ტორტი გინდა? პირველად ვნახე ხელოსანი რომ მუშაობდეს. აი ნამდვილი საოცრება რა არის? ეგვიპტური პირამიდა აჯობებს ამას? დედა, ნუშლით ხელს თუ შეიძლება? მიგვირს მეთქი, სხვა ხომ არაფერი მithkwams. ეჰ, კალბატონო, ერთი მე მკითხეთ, როგორ მიკვირს, მაგრამ რა ვქნა? აა, მივხვდი. ესეც კოოპერატივის წევრი იქნება. მე ელისაბედმა მიყიდა ტორტი. ბიბიკო, დაიცა უკეთეს ნაჭერს მოგიჭრი. ეგ ჩემთებზე გადმოდე, აი, ასე ყოჩა. აი ხელსახოციც. უცნაურია, რომ აი ეხლა ამ წუთას არაფერი არ მაწუხებს. არაფერი არ მდგება. საერთოდ რა გაწუხებთ, კალბატონო ვენერა? ყველაფერზე მეტად მაინც წნევა მაწუხებს. შემჭამა პირდაპირ. არ უნდა შეაჭმევინოთ თავი. მასწავლეთ ბატონო, როგორ მოიქცე. ცურვაზე იარეთ. ჩემს ასაკში? და იქნები ჩიტივით. ჩიტივით თუ თევზივით? ო, თქვენი ნებაა, რომელიც გინდათ აირიშეთ და არცეც არ აქვს წნევა. ადამიანს რომ თევზივით ან ჩიტივით ყოფნა გაუხდება სანატრელი, აი ეს არის აშინელება. ბიბიკო, დილაობით ისევ ვარჯიშო? ეხ ჩემო ელისაბედ, ჩემი დილის ვარჯიში პირჯვარია. ღმერთი წამს მებო? რა თქმა უნდა, წამს. ხალხო, მეორე ბოთლი არ გავხსნათ? ასე იდგას ხელუხლებლად? ნორა, გეყოფა საგმარისი. მე იქნება წერილი დევს მაგ ბოთლში, იქნება ვიღაცა გვეძახის, მიშველეთო. არ უნდა ნახო? მომაწოდეთ მე გავხსნი. აბა ბავშვებო, ყურებზე ხელი აიფარეთ. დაასხი ელისაბედ, თამამად ყოჩავ. მოდით. იცით რას გაუმარჯოს? აი ჩვენ რომ ერთადა ვართ, აი იმას გაუმარჯოს. რა, ცუდია? გეხვეწებით, გაგვემარჯოს რა. აბა, მომიჭახუნეთ ჭიქები? იცით როგორ მიყვარს ჭიქას რომ მიჯახუნებენ? აი ასე, აი. წინ შოტიკო, შენც, აი მასე, თქვენც,
თქვენს ჩემო ბატონო არჩილ, თქვენს ქალბატონო ვენერა. შოთიკო, დავლევ რა. შენინება. დავცლი იწოდე. დაცავე რა უქნა. მოდით, იცით. რას გამარჯოს? სხვასაც დააცადე. ბიჭიკო! ჰე! ბიჭიკო, მოიხედე რა აქეთ. ჩვენ საქმეს დავამთავრო და მე. უხ, დაბადების დღეზე ვგიჟდები რა. ეს დაბადების დღეა, ნუ რა. შენ დათვერე ხო? გაჩერი ხარ. მოიცად. იცით რა, აი მე რომ გასათხოვარი ვიყავი. სამ ხულიგანს ერთად ვუყვარდი. მაშინ ცირა საკუთარი ხულიგანი თუ არა გყავდა, კარგ გოგოთ არითლებოდი. აი სანამ შეოთიკო ცოლად მითხოდა რა. ორჯერ სემა ჩემმა პირადმა ხულიგანმა. თქვი რა შეოთიკო, შეოთიკო, თქვი რა, ხო ცემა ჯუბიკა. ორჯერ. ხო ცემა. კი, ცემა ჯუბიკა. ბიჭიკო, ბიჭიკო. შენ ხულიგანი ხომ არა ხარ, დედიკო? რატომ უნდა ვიყო ხულიგანი? აი ძალიანაც ცუდი ხულიგანი თუ არა ხარ, შენ გული რა გამახარე? ღმერთო ჩემო, ხულიგნებიც კი აღარ არიან დღეს. რა თავაზიანი, რა დახვეწილი, რა ერთგული, აი თითით საჩვენებელი ხულიგნები იყვნენ წინათ. შოთიკო, რა იყო რა მოგივიდა? იცი რა, სულ ესენინ ისა და ლადო ასათიანის ლექსებით მელაპარაკებოდნენ. სულ თეატრში და კონცერტებზე დამყვებოდნენ. კიდეც გაბედავდა ვინმე და მათი თან დასწრებით უწმაწურ სიტყვას იტყოდა. ცოტა დამისხი, შეტყო დამისხი, რა კიდე უნდა დავლიო, ხო? აი ეგრე. გადავკაერდი. კაია. იცით რა, იმ დღეს ერთი ლაწირაკი მეუბნება ავტობუსში. რა ვქნაბა, შოთიკოს გადამკიდე სამსახურში ავტობუსით დავდივარ მე. გესმით? ადეში მანჯურის ინდა ურო. გესმით? მინდოდა შევპასუხებოდი. ყოველ შემთხვევაში პროტესტი მაინც გამომეთქვა. არა ვარ მე მანჯურის ინდაური მეთქე, გადავყლაპე. იმას აი და რასაჭმევენ ინდაურებს შეკა? რასაჭმევენ? მოკლედ აი რასაც აჭმევენ ინდაურებს იმასავით გადავყლაპე. ეტყვი რამეს და ისე წყინთ, ისე წყინთ მეტი არ შეიძლება. შეიძლება ისე გაგალამაზოს, მანჯურის ინდაურობა სანატრელი გაკეხდეს. იცი რა, აი შეხდიკოს რომ მოუხევი, იცით რა მითხრა? თმა რო გაქვს წითლად შეღებილი, იმიტომ გითხრა ალბათო. მოკლედ, გესმი დამწე პოეტად გამოიყვანა ის ლაწირაკი. ბიჭიკო. ბიჭიკო. აი ხულიგანი რო ყოფილიყავი. ხოსცემდი აი შოთიკო ბიძიას, აი ხოსცემდი. ხელს რომ უშლი მაგ კაცს მუშაობაში ვერატყო? ჰა? კი რა, ერთი ხელს. ხალბატონო მათიკო. თქვენს გარდა დღეს ალბათ აღარავინ ატარებს ამ ლორნეტს. არ მახსოვს, გონი ადრე არ ხმარობდით. ეს ლორნეტი ამას წინათ სრულიად შემთხვევით ვიპოვე დედაჩემის ნივთებში. ავგაროზივით ჩამოვიკიდე კისერზე. თანაც ვინც არ მომეწონება, ცხვირზე წამოვარტყავ ხოლმე. ამ ლორნეთთან დაკავშირებით, თუ გნებავთ, ერთ სასაცილო ამბავს მოგიყვებით. ბავშვებო, ბავშვებო, აბა, ქალბატონ მათიკოს მოусმინოთ. ხომ გიყვართ სასაცილო ამბები? კი, ძალიან ბატონო. დედაჩემი ჯორჯაძის ქალი იყო, ძალიან ლამაზი და განათლებული. ისე კინოშიც გადაიღეს თურმე ერთი ორჯერ. მაშინ ჯერ კიდევ სილამაზის გამოიღებდნენ ქალებს კინოში. მაგრამ ის ფილმები ახლა რა თქმა უნდა აღარავის ახსოვს. ალბათ უკვალოდ დაიკარგა. რევოლუცია რომ მომხდარა, პეტროგრადში ყოფილა. მაშინვე საქართველოსკენ გამოუწევია, რა გააჩერებდა. გზაში მატარებელს ბანდიტები დასცემიან. რამდენიმე ქალი და მათ შორის დედაჩემიც ატამანის სახლში წაუყვანიათ, ალბათ დროს ატარებლად. ერთმანეთში აზელილი, გალეშილი ხალხი ტყოფილა თურმე სავსე ოთახი. დედაჩემისთვის უბძანებიათ, მაგიდაზე იცეკვეო. დედაჩემი კი ატამანისეკენ წასულა. ლორნეტი მოუმარჯვია, ატამანს დაკვირვებია და უკითხავს. თქვენ რომელი ზოოპარკიდან ბრძანდებითო? არ ვიცი რა სასწაულს გადაურჩენია მაშინ. დედაჩემი იტყოდა ხოლმე, სიამაყემ გადამარჩინაო. ალბათ. ბნელ ხალხ სიამაყისა ეშინია.
ამიტომაა რომ ან სპობს ან აღმერთებს. რა სხვათა შორის ერთი და იგივეა. არ ვიცი რამდენად სასაცილოდ მოგეჩვენათ ჩემი ნამბობი. მე კი ეს ლორნეტი რომ ვიპოვე იმის მაგერად რომ მეტირა სიცილია მივარ და თრალ ბანდიტებში ლორნეტიანი დედა ჩემი და გაშტერებული ატამანი წარმოვიდგინე. მართალი ბრძანდებით. ამაყი ადამიანისა ყველა სერიდება. დიახ, დიახ, აი მეც სწორედ მაგას მოგახსენებთ. ან სპობს, ან აღმერთებს. ბატონო? არა მარტო სხვის სიამაყეს. თქვენ რომელი ზოოპარკიდან ბრძანდებით? წარმოგიდგენიათ. შეიძლება ყველაზე მეტად საკუთარი სიამაყისა ეშინია. სიამაყე იგივე სინდისია. უამისოთ უფრო ადვილია ცხოვრება. თუ არსებობა. მართალი ხარ, არსებობა. ცხოვრებისათვის სიამაყე აუცილებელია. მეც მოყვები ერთ სასაცილო ამბავ, შეიძლება? ასეთივე სასაცილოს? მე არ მითხავს ქალბატონო ვენერა, ყველამ გაიცინოს მეთქი. მე მეცინება ამ ლორნეტზე, მეტი არაფერი. მოდით, ყველა მოყვეთ თვითონ სასაცილო ამბავი. ვითომ სიცილის გაკვეთილი გვაქვს? ოი, რა კარგი იქნებოდა სიცილის გაკვეთილები რომ იყოს, არა? ჩოტიკო. ისედაც სულ ნასწავლის სიცილით არ ვიკრიჭები. ო, ამაში მართალი. რა მაგის პასუხია და ბატონო არჩილ? ერთი რამ მინდა გკითხოთ. მითხრეს რომ ბიოლოგი ბრძანდებით. ვისეცოდინება ეს თქვენზე უკეთესად? ძანეთ ხალბატონო, გისმენთ. აი, სად გაქრნენ, სად დაიკარგნენ ქალაქიდან ჩიტები? შოშიები, მერცხლები, მოლაღურები. იცით წინათ მთელი ქალაქი ჩიტებით იყო სავსე. ხალბატონო მათიკო, თავი დავკარგეთ და ჩიტებს მისტირი? ხალბატონო ვენერა, თქვენ ყველაფერს უკიდურესობამდე ამწვავე. მე როგორ გეკადრებათ არავითარ შემთხვევაში? იცით? იცით როგორ ამშვიდებს ჩიტის ხმა ადამიანს? ქალბატონო მათიკო, თუ შეიძლება ერთი წუთით მათხოვეთ რა ეგ ლორნეტი. ინებეთ გეთახვა. მადლობთ. შოტიკო. მიხდება? ხატავს მიხდება. დავა კიდევ ერთი შამპანი დავისხე. რა კარგი ვინმე აგაცო? მოგწონს? ძალიან. გინდა გაჩუქო? მაჩუქო? როგორ თუ მაჩუქო? როგორ და როგორ ჩუქნიან? შენი იყოს. ჩემი იყოს? მე რად მინდა? როგორ თუ რად გინდა? გესმის რას ამბობს? ნორა რად მინდაო? ხო და მართალს გეუბნება. რად უნდა მაგას შენი ნორა? ნორა შენი ცოლია. გმადლობთ ბაო შეხსენებისათვის, გმადლობთ. ჩემმა შვილმა ამდილითაც დამირეკა მოსკოვიდან. როგორ ახარო? რამე ხომ არ გჭირდებაო? რა ჩამოგიტანო? უკაცრავად ქალბატონო მათიკო, ვერ გავიგე, რა თქვით, ვინ დამირეკაო? ჩემმა ვაჟმა. ვინ დამირეკავდა? დედიკო, როგორ ახარ? რა ჩამოგიტანო? პირდაპირ სამაგალითო შვილი ყავთ ქალბატონო მათიკო. ამოდენა თანამდებობა, ამდენი საქმე და მაინც დედა ერთი წუთითაც არ ავიწყდება. უთხარი დროა როგორმე შეურიგდე იმ აზოს რომ აღარ გეყოლები მეთქი. ცასკომ არ გამოვეკერები ბოლოს და ბოლოს. რას არ მიგზავნის შოფრის ხელით? იცის თკბილი რომ მიყარს ძალიან. ქალბატონო მათიკო, თქვენს ვაჟს კარგი ბინა აქვს. ოფ, თუმცა რა კითხვა უნდა? საუკეთესო ჩემი ვაჟი ხო? ო, ვიცი, ვიცი, სად მუშაობს? რა ყველა მიცის. მე ის მაინტერესებს. არა, არ დაამთავროთ, არ დაამთავროთ. ვიცი, რასაც მეკითხებით. ბევრს აინტერესებს სხვადასხვა ეს. საქმე ის გახლავთ ბატონო ჩემო, რომ მე დამოუკიდებლობა მიყარს. თანაც უბინაო ხომ არ გონივართ? აი ზუსტად ასეთი ბინა მაქვს. მალე კახაც ცოლ შეირთავს და მარტო აღარ ვიქნები. ჩემთანაა ჩაწერილი. ახლა დრი ირთავენ ცოლს. თით სხვაგან მაინც ვერ გავძლებ. შულთანაც კი. ისე შევეჩვიე ჩემს ბინას, ჩემს ნივთებს, ჩემს კამს, ჩემ თებს, ჩემს კოვს, ჩემს ყვავილების ქოთნებს. ძეთ კაბინეტში ველოსიპედის თლიანი სავარძელი დგას. იმ სავარძელში იდგა ჩემი დამბლა დაცემული მეუღლე. ოთახიდან ოთახში დავატარებდი.
ახლაც დავასრიალებ სავარძელს და ახალ ამბებს უყვები. ჩემო ვაჟმა ანანასის კომპოტი რო გამომიგზავნა, წუხელ ილუზიონში რა აჩვენეს და ასე შემდეგ. მოკლედ სულ 4 წელი გამიჭირს. 4 წელს ციხეშიაც იძლებენ. ხომ მართალია? არ ვიცი ქალბატონო, მე არ გამომიცდია. სემირამიდა, ზევსი, პირამიდა, კოლოსი, არტემიდე, შუქურა. ბიჭიკო, არ მოგშივდა დედიკო? აი მოვჩები და მერე ვიქეიფოთ. ხო, კაი გენი. ელისაბედე. მოდიაკ. რა გინდა დე? შენ გგონი არჩილი მე დაუპატეჟე? ვინ გითხრა რომ გონია? მე თვითონ არ ვიცი რატომ მოვიდეო. მაგას რა ცოდნა უნდა? უყვარხარ. ელისაბედ, ხომ გთხოვე? დე, იცი მგონია რომ რაღაც მავიწყდება. მართლა გეუბნები. იცი, სკოლა გამახსენდა. ქალბატონი ვენერა საზეიმო საღამოებს ზმღეროდა ხოლმე. ხომ მართალსო ქალბატონი ვენერა? დედა საერთოდ კარგად მღერის. და განა თქვენ ლევანის სკოლაში სწავლობდით? დიახ, ლევანის კლასში. ღმერთო ჩემო. აღარ გახსოვართ არა. ნუ თუ თქვენ ის არჩილი ხართ. დიახ, დიახ, ის არჩილი ვარ. ოღონდ ბებერი. როგორ არა, როგორ არა. დედა თქვენი ქეთევანი როგორ გძანდება? აი, გაგახსენდათ. ძალიან პატარები იყავით. უცებ დამეკარგეთ. სხვა სკოლაში გადავედი. დედა თქვენი კი სულ მახსოვს. აი ახლაც თვალწინ მიდგას როგორ მოდის სკოლის ტერეფანში. ალბათ ახლაც ლამაზია. ასეთი ქალები არ ბერდებიან. დირექტორი უსათუოდ ხელზე აკოცებდა ხოლმე. დედა ჩემი დიდი ხანია სოფელში ცხოვრობს. ვინ? ქალბატონი ქეთევანი ღმერთო ჩემო. კი მაგრამ რა მოხდა ასეთი? ქეთევანზე უფრო ქალაქელი ქალი არ არსებობდა და არც ახლა არსებობს ალბათ. როგორ ლაპარაკობდა ფრანგულად, როგორ უკრავდა. თუ გახსოვთ, ზოგჯერ აკომპანიორობასაც მიწევდა ხოლმე. როგორ არ მახსოვს? რა მოხდა და აეწყო უბრალოდ ყველაფერი ასე. ჩემი უფროსი ძმა სტუდენტობის დროს დაიჭირეს. მართალია მალე გამოუშვეს, მაგრამ თბილისში ცხოვრების უფლება აღარ მისცეს. რას ბრძან? ბიზა ჩემი აგრონომი იყო. იმან წაიყვანა თავისთან სოფელში და რადგან ჩემი ძმა ტუბერკულოზით იყო ავად, ბიძა ჩემი კი მარტო ხელად ცხოვრობდა, დედა ჩემიც თან წახვა. 2-3 წელი ვიცოცხლა კიდევ. ჯერ ბიძა ჩემი გარდაიცვალა, მერე ჩემი ძმაც მოკვდა. ოჰ, საშინელება. ახლა მხოლოდ დედა ჩემი ცხოვრობს იქ. საფლავებს ზოლის, სიმინდს თოხნის, ჩაის კრებს. ხოლმე ურნობის წევრია. ნახულობთ ხოლმე? ძალიან იშვიათად. ჩემი ძმა ისე მოკვდა არ მინახავს. შუა აზიაში ვიყავი ექსპედიციაში. ჩემი სიმღერა რამ გაგახსენათ? ისეთ დედა ჩემს გავხარ. რას ბრძანებ? დედა თქვენს როგორ შევედრები, ის ისეთი ლამაზი ქალი იყო. რა დაუნდობელი ყოფილა ცხოვრება. თუმცა მაგის მეტი მე თვითონ რა ვიცი. მე რატომ იმალავდით ქალბატონი ვენერა თუ მღეროდა? ეს რა კარგი რამე გავიგე? ქალბატონი ვენერა იმღერეთ რა? გეხოტებით, ნუ გეტყვით თუ არ ძალიან აქ თხოვთ, იმღერეთ რა. ვიმღერო? დიახ. რატომ უნდა ვიმღერო? ბებიკო იმღერე რა, მეც გეხოცები. რა ვიმღერო? ბაო უთხარი თავი დამანებონ. მე ამათთან ვერაფერს გავაწყობ დედა. უნდა დათანხმდეთ, სხვა გზა არა გაქვთ. რას ქვია სხვა გზა არა მაქვს? რაღა დროს ჩემი სიმღერა? უთხარით ბატონო არჩილ ამ ქალბატონებს. როდის იყო ეს ამბავი? მას მერე მთელმა ცხოვრებამ გაიარა. მაგრამ თქვენ ისევ ისეთივე ხართ. შოთიკო. შოთიკო, შენ შეეხვეწ იმღეროს რა. ეს სიმღერაზე ვგიჟდები. ქალბატონო ვენერა, ხომ იცით ამის ამბავი? ეს თუ ვინმეს გადაეკიდა აი ის ბრალი. ძალიან. მაინც არ მოგეშვება. ისე მეც გულწრფელად ვთქვი. რა მოხდება რომ იმღეროს? უნდა არა. ბებიკო, ხალხს ნუ ახვეწიებ ხომ? ხარ დემოკრატიის მომხრე. გამაგებინეთ მაინც, რატომ უნდა ვიმღერო? იმღერეთ, დედა, იმღერეთ. თქვენ კარგად მღერით. იმღერეთ. აღარაფერი რომ არ მახსოვს. როგორ შეიძლება ხა ასე უცხება? არა, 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 უშენ. მხოლოდ შენ ერთ რაც რომ ჩემთვის
მოუცია მაღალიდან ღმერთ. ნორა. აი რა შესანიშნე? ძალიან თრალი ხარ და წავიდე. და მოვისმინე ზიხარული. მოხალო ჩენეთ, ჩენეთ. ხოვოდეშე. აჰ, კიდე ერთი დამისხი. დამისხი. სურვებადი. პროფილი ხა, პროფილი ხა. არა. ასე არა. უნდა მითხრა. ადე შენ მან ჯურის, ინდა ურო. გამოწავიდეთ. დამაწამოდი. დამაწ. არა. შენთან არ წამოვალ. შუბიცოდე რას გავხარ. შენ მარტო წანდი. მარტო. ბოლოსა და ბოლოს მე ჩემ სახლში ვარ. და თანაც ძალიან მაინტერესებს. გააკეთებს თუ არა ბიჭკო ტელევიზორს? მაღალი ღმერთ, ისე გეცმა რომ თქვას. ამუნცენი პოლუსზე ავიდა. ნიუტონმა ვაშლი გამოიგონა. აი, ქალბატონი ლენერა ამხელდა. წესით ბიჭკომაც უნდა გააკეთოს ტელევიზორი. ვიზერა ნაკლებია რა. ა? ეს კაცი დედა შენი საქროა? ხო. მეორე კიდევ мама შენი? ხო, мама ჩემია. დედა შენის პირველი ქმარი? კი. ეს ქალი რომ ღერის, ბებია შენია რა? როგორ უცებ გარკვეულხარ ყველაფერში? გაგიჟდება კაცი. ბიჭიკო, შენ რომ ტელევიზორს მიხედო, ვითომ არაჯობებს? თქვენ რაღა ტელევიზორი გინდათ? მე ხომ გაგაბ. აი, ბრავო, ბრავო. ბრავო, ბრავო. გაგაბთქილეთ რაღა დროს ჩემი სიმღერა ამეთქი, ხომ დარწმუნდით? რა ზბზარეთ, ქალბატონ, შესანიშნავია. გმადლობთ, გმადლობთ. მე კიდე ისე ვიქავარ დედა თქვენთან. სადაურსა, სად წაიყვანო ხომ გაგიგიათ? ყველაფერს უნდა მოელოდე ამ ცხოვრებიდან. ელისაბედ, აბა ერთი შენ შეხედე ამ ლორნეტით შოთიკოს. მიდი რა შეხედე. აი შევხედე. უი, ვერაფერს ვხედავ. თვალები მეტკინა. დედა მათიკო. დედა მათიკო. რა იყო ჭირიმე? გადმოდით რა ჩვენთან საცხოვრებლად. ოჰო. გადმოდით რა. თქვენთან გადმოვიდე კი, მაგრამ რატო მეთქი? იცხოვრეთ რა ჩვენთან, ერთად ვიცხოვროთ. ყველანი დავეტევით, სულ ჩვენთან იცხოვრეთ. ვერ გავიგე. ბავრას ამობს ელისაბედი. ამიხსენი რატომ დაგებადა ელისაბედ ეს უცნაური აზრი. მეხუმრები? გადმოდით რა ჩვენთან, სულ გადმოდით. რას ნიშნავს ეს სულ გადმოდით და საერთოდ? უი. ელისაბედი ტირის. კალბატონო მათიკო, ნუ გეშინიათ რა, ძალიან გთხოვთ, ნუ გეშინიათ. ვერისი უნდა მეშინოდეს. ხომ იცით? ბაო, რა დაემართა ელისაბედს? ნუ რაფრის ნუ გეშინიათ? ნახეთ რამდენი ადგილი გვაქვს. ერთი ოთახი საერთოდ ცარიელია. ელისაბედ, რა დაგემართა? ვერ გამიგია რა ხდება. ვისი ან რისი უნდა მეშინოდეს? მაინც რატომ უნდა გადმოვიდეთ თქვენთან საცხოვრებლად? განა მე უბინაო ვარ? ნახეთ რამდენი რამსისკე ლინზები აქვს ამ ლორდეს ტელესკოპივით. ეს თავხედობაა და მეტი არაფერი, ელისაბედ. არ ვიცი, რა თქვა ელისაბედ, მე ამას შენგან არ ველოდი. მე ყველა მეწოდებით, ყველა. არავის თქვენი შესაძოთი არაფერი ჭირს, ქალიშვილო. ეს კარგად დაიხსომეთ. ასეთი ისტერიკები კი თქვენთვის ძალიან ადრია. ესეც არ დაგავიწყდეთ. ელისაბედ, კარგი რა ახლა? კარგი. დამშვიდით და გვითხარი რა ბზიკმა გიკბინა. არაფერი ისე. ბოლოსა და ბოლოს ელისაბედს ისეთი არაფერი უთქვამს. რა მოხდა? რა მოხდა და მიხვდა ყველაფერს? ელისაბედ, თუ იცი რა ჩაიდინე. შენ გონი მინდოდა ჩემ და უნებურად ლორნეტის ლინზებს ხელი რომ მოვკიდე ცუდად გავხდი. ძალიან შემეწოდა. არავინ არაფერი ამ ქვეყნად აქამდე ასე არ შემწოდებია. კინაღამ დავიხრჩვი. არ ვიცი რა დამემართა, შეიძლება გავგიჟდი.
რაკარაგმებით გელაპარაკებით, ბარემ გვითხარით რა მოხდა, რა შეასახმე. რა უნდა მომხდარიყო? მიხვდა რომ ყველაფერი ვიცოდით. მეც რა იცოდით თვითონ? რა ისეთი საიდუმლო უნდა კონდეს მათიკოს? ყველას თავისი საიდუმლო ეჩვენება მნიშვნელოვნად. მეც რა საიდუმლო ასეთი? ის რომ მარტო ცხოვრობს. ეს რა საიდუმლოა? ეს ყველამიც რწმენია. ეგ არც პირველია და არც უკანასკნელი, რამდენი ცხოვრობს მარტო. ხო, მაგრამ იმდენად აუტანელია მისთვის სიმარტოვე. ზოგჯერ იქამდისაც კი მიდის სასწრაფო დახმარებას ეძახის ხოლმე შუაღამისას. ითმენს ნემს, ათასი საძაგლეს, ოღონდ თუნდაც 10 წუთით მარტო არ იყოს. რწმენია რომ შვილი წყავს, შვილიშვილებიც და მაინც მარტო. არც ერთი არა კითხავს. არც ერთი აქ მოსული არ გვინახავს. იმათ მაგივრად რწმენია. გონია ვერავინ ხვდება. არავინ იცის, თუნდაც ის ამბავი რომ როცა მისი მაზლი და მაზლის ცოლი გადასახლებიდან დაბრუნდნენ, შვილმა ნება არ დართო, უბინავეებით ცოტა ხნით მაინც შეეფარებინათ. რადგან მაშინ კომკავშირის რაიკომის ინსტრუქტორი იყო და იფიქრა, ჩემს კარიერაზე იმოქმედებს. აი, მაშინ დაეცა მათიკოს მეუღლეს დამბლ. მათიკოს გონია, ის ამბავიც არავინ არ იცის. მისი მეუღლე შემთხვევით ღიად დარჩენილ კარებში თავისი თვლებიანი სავარძელით რომ გაგორდა და კიბეზე გადაიჭა. მათიკოს გონია რომ ეს ამბავიც არავინ არ იცის. მისმა ვაჟმა გაზეთშიც არ გამოაცხადა მამის სიკვდილი, იმიტომ რომ მამის თვითმკვლელობა კარიერაში ხელს შემიშლიდაო. საფთვალეც უკეთია და ლორნეტსაც ხმარობს. იცით რას მიხვდი? იმის კი არა შინია რომ დაბრმავდება და ვეღარ დაინახავს. არამედ თვითონ მას რომ აღარ დაინახავენ, აღარ შეამჩნევენ, რადგან აღარ დასჭირდებათ. რმა ხომ ბინის დარაჯადაც კი არ გამოდგებო. კარგი რა. კარგი რა, ელიზაბეთ, ნუტირი რა. კარგი რა რა. ერთს ვერ ვაჩუმებდი, ახლა სამივეს მორევა არ გინდა. კარგი, კარგი, კარგი გეყოფათ. კარგი, კარგი ფაც. გეყოფათ. მართლაც. მართლაც რა გვატირებს? ელიზაბეთმა გადაგურია ყველა. გადაგურია. სულად ვაწყენინე თინქალს, სულ ტყუილად. რა ვიცი რა დამემართა, ლორნეტში გავიხედე და ცუდად გავა. აი, მე რაღა მარტირებს, მე რაღა გამომაშტირა. ავალ ბოდიშს მოუხდი. აი, ეგ უარესია. ხო, უარესია. დავიწყდება. ხო. სხვა რა გზა აქვს, დავიწყდება. რომ ჩვენც დაგვავიწყდეს. ხო, რომ ჩვენც დაგვავიწყდეს. ღმერთო, ღმერთო. ყველა სხვის დასანახად ცხოვრობს. ამიტომ იცით რა. მოდით, იცით. იცით რას გავმარჯოს. შოდიკო თავის. გაჩუმდი რა ნორა. თავის. რა. კეიპი დავამთავრეთ, ბაო. კეიპი, კეიპი, კეიპი. რა იყო? რა დაგემართ, ბაო. არაფერი. ელიზაბეთს უნდა რომ ყველა ერთად ვცხოვრობდეთ, ყველა. ო. უნდა გახსნა კოოპერატიული დიდი საბავშვო ბაღი. სადაც ყველანი ერთად ვიქნებით. ღმერთო ჩემო. წნევას გაუზომავდით ერთმანეთს. ბორბლებიანი სავარძლით ვისეირნებდით. ოღონდ რა თქმა უნდა, კარს არა ვითარ შემთხვევაში ღიად არ დავტოვებდით. როდესაც ბავშვები ყავს მობარებული, ყველაზე მეტად ღია კარის ასანთისა და თვლებიანი სავარძლის უნდა გეშინოდეს. რაღაც სუსტით, ჰა? ყველანი ერთად ავართ. ასეთი იშვიათი შემთხვევა მეორეჯერ შეიძლება არც კი კონდეს, მაგრამ ვითამაშოთ კიდეც საბავშვო ბაღობას. ოი რა, კარგი რა მოიფიქრა ლევანმა. მოდით რა ვითამაშოთ რა, მოდით რა ვითამაშოთ რა. ოხ ნორა, ოხ ნორა. რა იყო რა? ვითამაშოთ რა. მოდი ვითამაშოთ. აი ვითამაშოთ, ვითომ რაღაცას თამაშობ. დაიწყო ამან თავისებური. მოდი რა, ვითომ ერთად ავართ. აი ეს ვითამაშო. ხომ გითხარი, წავიდეთ მეთქიშინ. მარსად არ ახარ წასაყვანი. ჩვენი საქმე მარტო პანაშვიდებზე სწორია. მოდი ვითამაშოთ. ვითომ ერთმანეთი გვიყვარს. მოდი ვითამაშოთ, ვითომ ერთმანეთის წნევა მართლა გვაინტერესებს. ვითომ? ხო, ვითომ თევზები ვართ და ჩიტები ვართ. ვითომ ბორბლებიანი სავარძლით და ვასეირნებთ ერთმანეთს და ვითომ
წუხანდელი ილუზიონის იდიოტობებს ვუყვებით ერთმანეთს. მოდით, ვითამაშოთ. ვითამაშოთ, ვითომ. ჩემი ველოსიპედი სად არის? ჩემი ველოსიპედი. მამიკო! ჩემი ველოსიპედი ცოცხალია. გიჟდები რა, გიჟდები დაბადების დღეზე. ამ ჯერ უნდა გითხრა, დაბადების დღეზე არა ვარ მეთქი ადამიანო გეს. მერე რა, მე მაინც გიჟდები. ლევან გონი ჩვენი წასვლის დროც მოვიდა. არ სადაც არ წამოვალ სანამ ველოსიპედს არ მომიტანე. ლევან, ველოსიპედი რა დგინდა? ნუ გადამრიე. არ სადაც არ კიბეზე უნდა დამგორდე. კიბეზე უნდა დამგორდე, სად არის ჩემი ველოსიპედი, ელისაბეთ? სად არის ველოსიპედი? აი მამიკო, ველოსიპედი. ო! გამადლობთ. ელისაბეთ, შენ ძალიან კეთილი გოგო ხარ. გინდა რომ კიბეზე დამგორდე რა. ძალიან. ხო კიდა. მე ძალიან მინდა, მაგრამ აი ველოსიპედის ტარება რომ არ ვიცი. ე გადვილია. ერთ წუთში გასწავლი. შოთიკო, მოდი დაუჭირე მამას ველოსიპედი. ბატონო არჩილ, თქვენც მოგვეხმარეთ. მამიკო, აბა, შესკუპტი ველოსიპედზე. ხელები აი აქ ჩავლე. ეს არის საჭე. ეცადე წონასწორობა დაიწყო. ხელი არ გამიშვაცო. ხელი არ გამიშვა. მაგრად გვიჭირავს, ნუ გეშინია, მაგრამ საჭეს ნუ აქანებ. როგორ კანკალებ შეხე. მაშინ ჩამოდი ველოსიპედიდან, გეყოფა თამაში. თამაშისთვის ძალიან საქმე მაქვს. ბებიკო, ხო კარგად ვერთობით. დედა, ნუ ბრაზდები. დედას ნუ მეძახი. როცა დრო იყო, მაშინ არ მეძახდი და ახლა გავხდი დედა. შვიდია. თუ არ მოჩვენება, გონი დიახ. ბავშვი ტირის. თანაც ძალიან ახლოს. მართლა ბავშვი ტირის, ხო? თანაც ჩვენს ბინაში. აი. აქვე. გონი მეორე ოთახში. აქ ბავშვს რა უნდა? ვიციე ბავშვი. ვიციე. ახლავე გაგაცნობთ, ეს თქვენი ახალი თანაჯგუფელია. აი გაიცანით ბავშვებო, ეს ჩავანა, ეს წულელი, ეს ღორმუცელა ეს. ნახეთ როგორ თქლებს მაწონს. ელისაბედ. რა იყო ბებიკო? ვისია ეს ბავშვი? ამას რა მნიშვნელობა აქვს? როგორ თუ რა მნიშვნელობა აქვს? თავარია ყველანი ერთად ვართ. ო, მართლა ჩვიდი ყოფილა. ჩემი ძასთვის დროც მოსულა. რა გეჩქარება? მაპატიე რომ ასე დაუკითხავ ადგეს თუმრე. მოიწყინია რა ჩვენთან. პირიქით. ბევრი ვიცინე. ო, ბევრი ვიცინეთ. რა კარგი ყოფილა ოჯახური იდილია. აი ხომ ხედავ? აბა შენ რა გეგონა? არაფერი. არჩილ. ბატონო. ჩემი ცოლად შერთვა ხომ არ გადაიფიქრე? რატომ მეკითხები? იმიტომ რომ მეცინება. დღეს რატომღაც სულ გეცინება? ხო, დღეს რატომღაც სულ მეცინება. განა შეიძლება ადამიანმა ამდენი ვინმე შეირთოს ერთად, მე ელისაბედი, ლევანი, დედამისი. ლევანი და დედამისი რა შუაშია? საქმე ის არის, რომ მე იმათ ვერ დავტოვებ. განა დატოებული არ აქვს? არა, ეს სულ სხვა. აი როგორ აგიხსნა? უფლება არ მაქვს. უფლება არ მაქვს, გესმის? თუმცა არც მე მესმის. ჩემს გარდა მათ არავინ ყავთ. ჩემი და ელისაბედის მეტი. შაბათი მათი ცხოვრების დღეა. ასე რომ აი როგორ უნდა მივატოვო? ვერაფერი გამიგია ღმერთმანი. ვერც მე. ბატონო არჩილ, წასვას ხომ არაპირებთ? დიახ, ქალბატონო ვენერა, ჩემი წასვლის დროა. ცოტაც დაისადეთ და ერთად წავიდეთ. ლევანი მანქანით წაგვიყვანს. თუ თქვენ საკავთ მანქანა? არა, მე უმანქანო დავარ. მით უმეტეს. ფეხით გავივლი ცოტას, გმადლობთ. კი ბატონო, თქვენი ნება. ნუ დაიკარგები. არ დავიკარგები. გამოიარე ხოლმე. კი, გამოივლი. დარეკე. დავრეკავ კიდეც. ნახვამდის. ნახვამდის. წავიდა? ო, წავიდა. კარგია. შინაურები დავრჩით. ხო, შინაურები დავრჩით. აი ასე, ტელევიზორიც გაკეთეთ და ჩაიბარეთ. ой, რა კარგად აჩვენებს არა? შემახედეთ? არა, ეს ნამდვილად ილუზიონისტი ყოფილა. ეს რა ქნა, წარმოგდგინია? შოტიკო, ჩვენი ტელევიზორი ხო არ შეგვეკეთებინებინა? ტელევიზორს მოგცე მე შენ. მოდი ერთ ცოტა დამისხი კიდე. ურაფერს ხელს ნუ მოკიდეთ. არატრიალოდ, არაცვალოდ. წესიერად მოეკეთეთ და წესიერად იმუშავებს. ეკრანი კი უსათოდ უნდა გამოიცავოს. ყველაფერს თავის დროს. კარგი. დიდი მადლობა ბიჭიკო, დიდი მადლობა. ჩვენ ყველანი მათიკოები ვართ.
Aha. ეს რაღაც ახალია. იმიტომ რომ მოგონილი ცხოვრებით ცხოვრობთ და ვთამაშობთ და გვჯერა და ბედნიერები მართ. დედა, დედა. განა არ ვიცი რომ ჩემი სიმღერა ახლა იდიოტიზმია. განა მართლა სკლეროტიკი ვარ, მაგრამ რა ვქნა? მითხარით და ვიმღერე. იმიტომ რომ სულაც ვიყავი, მე უბნებოდენ იმღერეო და მეც მღეროდი. ავე მარი. დედა, დედა. მეშინოდა. ცირკია რა, ნამდვილი ცირკია. რატომ ერთხელ არავინ მკითხა რა გემღერებაო? მეშინოდა, მეშინოდა და იმიტომ მღეროდი. თქვენ არ იცით როგორი მშიშარა ვარ, მაგრამ ვმალავდი, იმიტომ რომ შიშის გამხელისაც მეშინოდა. ზაღლმა თუ შეგატყო, გეშინია, შეგჭამს. წამოდედა, წამოდედა, წავიდეთ. ყველაფრისა მეშინოდა. წამოდი, წამოდი. ყველაზე მეტად სიმარტოვის, მათიკოობის, პენსიონერობის, უპატრონოთა თავშესაფრების. შუაღამისას მეღვიძება ხოლმე გული ამოვარდნაზე მაქვს. მგონია სახლში ვიღაც უცხო დადის. ეს მას მერე დამჩემდა, რაც ლევანის мама ერთხელ შუაღამისას ისე გააქრეს, თითქოს არც კი ყოფილა ამ ქვეყნად არასოდეს. თითქოს მე მომეჩენა ერთი წუთით. მინდა ლევანის ოთახში შევარდე, მიშველე მეთქი, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, იქ შესვლისაც კი მეშინია. ხომ შეიძლება შევაღო კარი და ლევანი არ დამხვდეს, აღარ დამხვდეს. აი რა საშინელი ფიგრები მომდის თავში. ბებო, რა დაგემართა, ბებიკო? მე არ ვიცოდი. ეს არავინ არ იცის. წამოდი ლევან, წამოდი, წავიდეთ. დავიმტკივა ძალიან. ჩემს ოთახში შემოსვლა გეშინია? უხუმრობ. ნუ თუ ვერ ხვდები რომ უხუმრობ. რატომ უნდა მეშინოდე შენს ოთახში შემოსვლა? დაუცებ რამე რომ დამემართოს. კარგი დედა, კარგი. აი ხომ შეიძლება შუა აზიაში ექსპედიციაში იყო, ან ხომ შეიძლება საზღვარგარეთ მოგზაურობდე და ვერ ჩამოხვიდე. და მე ხომ უნდა მარტო ვიყო, მთლად მარტო. ყველაზე მეტად იმ დროს მეშინია სიმარტოვის. ბაო, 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 მოდი ჩემთან, მოდი შვილო, მოდი. შოთიკო, შოთიკო, გესმის რამე? მე ერთოდ არ ვცდილობ ქალებს რამე გაუგო, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. ბაო, შესაძოდა, ბაო. კარგი დგეყოფათ. რა გაყვირებს? мама მომისმინე. რა იყო ელისაბედ, გისმენ? ну гармо хвалак ჩვენთან სტუმრად ასე აჯობებს ელისაბედ. თქვენ გონიათ ქალბატონი მათიკო მართლა უყვება რამეს მეუღლის სავარძელს, მართლა დააგორებს ერთი ოთახიდან მეორეში, იქნებ გონიათ მართლა ვერელევა თავის ნივთებს, თეფს, კოს, კამს, ყვავილების ქოთნებს, ბორბლებიან სავარძელს. სიამოვნებით გადაასხამდა ბენზინს და დაწოვდა ყველაფერს. ისე ძულს, ისე ძულს, მაგრამ რა ქნას, სხვა გზა არ აქვს. ან იქნებ გონიათ ის ბორბლებიანი სავარძელი მართლა არსებობს. იქნებ არ იცით რომ ის სავარძელი დიდი ხანია დაიმსხვრა თავის პატრონთან ერთად. მერთო ჩემო. მონებს ვერ ვიტან. ელისაბედ, ავად ხომ არ ახარ დედიკო? არა. ალბათ არ არის, უბრალოდ უზრდელია, მეტი არაფერი. როგორ მშვიდად ახართ ყველანი? კი ბატონო, აღარ მოვალთ. ჩვენი ფეხი აღარ იქნება აქ. მე თქვენ ყველანი მიყვარხართ. არავის არ ჭირდება თქვენი სიყვარული. გმადლობთ. დიდი მადლობა. ამიტომაა დღეს ახალგაზრდობა არავის რომ არ უნდა. აღარც თვითონ ახალგაზრდას და აღარც მოხუც. წამოლევან, წავიდე და საერთოდ არ მახსოვს აქ მოვსულიყავი და არ გვეჩხუბოს. რიღასთვის მოვდივართ აქ ყოველ კვირა. ლევანი დღეებს ითვლის ხოლმე სულელი, ბოლოს და ბოლოს ვინმეს მაინც ხომ უნდა უხაროდეს ჩვენი სტუმრობა. კარგი დედა, კარგი, კარგი, დამშვიდი, დამშვიდი. мама, აჰაშენი თოფი, წაიღე. მოსაკლავი ხარ ელისაბედ, მოსაკლავი. მერე რაღაც უცდით. მომკალით. უი, ჟა კარგია. მოდით რა, ელისაბედი მოვკლათ. მაინც ეს სულებს და რით მოვკლათ ზვირფასს. აკეთოფი. ნორა, ნორა. აიღე და ეს როლე. ეს ეს როლე. ეგ საქმე მე არ მეხერხება არა. გეშინია? აიღე და მოახერხებ. ბავშვის წასაყვანად მოვიდა. გამარჯობათ. ხმერ მოიცხი გინეჭვალი. თალიკ ვარში მოვიდა ხომ ისი? გამორიდებული რაღაც. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ელისაბედ, გადამეხადოს. შენ რომ გათხოვდები და ქმარი გაგეცვა, ბავშვს მე დავიტევ.
თქვენ ზოოპარკიდან ბრძანდებით, ხმაწვილო. აბა, წავედით, ხმაწვილო. დედიკო გველოდება, ნერვიულობს ალბათ, სუსტურობა როგორ შეიძლება? გმადლობთ, ელისაბედ, დიდი მადლობა, გამატონებაო, დიდი მადლობა, ნახავდით, კარგად ბრძანდებოდეთ. მე მგონი ჩვენც რომ წავიდეთ, არ იქნება ურიგო. რა გეჩქარება თქვა ხომ კვირა? მე რა. სახლი მაქვს დასალაგებელი. წამოლევან, წავიდეთ. ხო, წავიდეთ, წავიდეთ. თქვენ კი მიდიხართ, მაგრამ მე როდემდე ვიდგი ასე თოფით ხელში? სურათს ხომ არ მიღებენ? ელისაბედ, ეს თოფი წაიღე და თავის ადგილას დადე. ხო, თავის ადგილას დავდებ. აბა, ძვირფასებო, კარგად იყავით. კარგად იყავით. ყველას გკოცნით. ჟოთიკო, აბა ცოცხლეთ. გამომყევით, ავიდეთ. კარგად იყავით. კარგად იყავით. მეც წავედი, კარგად იყავით. კარგად იყავით. უი, მე დედა. დღეს ხომ სანდროს დაკრძალვაზე უნდა ჩავსულიყავით. 5 საათზე. ღმერთო, ხომ ვამბობდი, რაღაც მავიწყდება მეთქი. ხომ ვამბობდი. თქვენ მოისმინეთ თამაზ ჯილაძის პიესა ელისაბედ ელისაბედ. მონაწილეობდნენ: ზინა კვერენჩხილაძე, დარეჯან ხარშილაძე, თამარ სხირტლაძე, ლამზირა ჩხეიძე, საზალებანიძე, გიზო სიხარულიძე, ლეო ვანთაძე, ლაშა მესხი, აკაკი ხიდაშელი, დავით უფლისაშვილი. რეჟისორი სურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი. მუსიკალური გამფორმებელი ლალი სეთურიძე. რადიო დადგმა ჩაწერილია 1990 წელს. საქართველოს რადიო 101.5.